გამარჯობა, თქვენ უყურებთ და უსმენთ პალიტრას. პირდაპირ ეთერშია გადაცემა შუა დღის ამბები. სტუდიაში მუშაობ მე, გიორგი მეგრელიშვილი, და გვერდს მიმშვენებს ჩვენი ნინო ახალაძე. გამარჯობა. მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო და მსმენელებო. შუა დღის ამბები პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას. გვიყურეთ პალიტრაზე და გვისმინეთ რადიო პალიტრაზე ტალღაზე 103.9. და ძალიან მთხოვთ, დაგვირეკეთ, იყავით ჩვენთან ერთად, დაგვირეკეთ ჩემს მობილურის ნომერზე. ერთხელ უნდა გამოაცხადო გიორგი, მე მეუბნები. 599 51 12. შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ და დაგვირეკოთ ჩვენს ნომრებზე სტუდიაში. ქალაქის ნომერზეც 2 77 139, 2 98 139. მე ძალიან მიკვირს, ნინო, რომ დღეს შენ ჩემ გვერდზე ხარ. რატომ გიკვირს, გიორგი? იცი, აი დღეს გამოვიარე ლოკომოტივის მიხეილ მესხის სტადიონთან, ხო? და დიდი უზარმაზარი ავტობუსი შემეფეთა წინ, გადაიკეტა მოძრაობა და დავინახე უამრავი გოგო, რომელიც მორბის სიტყვებით კრიშტიანუ, და მივხვდი, რომ ის ბიჭი იჯდა იქ და ესე იმალებოდა, და მე მეგონა, რომ სადღაცას ნინოც იქნებოდა. შენ არ ხარ მისი ფანი? მე არათუ მისი ფანი არ ვარ, არამედ საერთოდ არ მომწონს ძალიან დიდი ბოდიში ყველა მის დამფასებელთან, როგორც ფეხბურთელს, რა თქმა უნდა, ვერ დაუკარგავთ მის ყველა საოცარ უნარს, რომელიც აქვს, მაგრამ მე კრისტიანუ რონალდო არ მომწონს. რაღაცნაირად მგონია, რომ მოდი ესე ვიტყვი რა, თავში აქვს სავარძელი ზედმეტად. ხო, აი როგორც ტიპი, რაღაცა ლიჩნაენი პრია ეს, ხასიათი არ მომწონს მისი, ხო? აი ესე მგონია, რომ ძალიან თავში აქვს სავარძელი და ძალიან თავზე გახვევს იმას, რომ აი ასეთი მაგარი ვარ და აი მე მთხვიეთ ფეხზე და ნუ რაღაც ესეთი ტიპი მგონია. ქართულ გოგოს, რომელსაც კრისტიანუ არ უყვარს. ну ай როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა არ გამოდის რომ მე მომწონს, აბა? ასე გამოდის ყოველ შემთხვევაში. მე მათ შორის ნამდვილად არ ვარ, ვინც მას დახვდა ავტობუსთან. სხვათა შორის ერთ-ერთი რეპლიკა ისმოდა იქ დახვედრისას, ვიდეოში ისმოდა. იცით რა თქვა ეს? სადის ეს დასაწოვი მაგას წაეკიდა ცეცხლიო. შენ მე მახსოვს ერთი ფეხბურთელის გვარი ახსენე ჩემთან ურთიერთობაში, ვინ აი მითხარი რა, გაგიკვირდება და არ ვიცი და ვერ ვიმახსოვრე. ის სხვათაშორის მე ბავშვობიდან ჩემი ძმის გამო მიწევს ძალიან აქტიურად ამ ფეხბურთის გვარების მოსმენა, ისე რომ არც ვუყურებ და არც მიყვარს ფეხბურთი, და მაგალითად რა ბამბა გაგიგია ფეხბურთელი? რა ბამბა? ან რავალი? ბამბა გამიგია, რა ბამბა არ ვიცი და ექს. აფრიკელი ფეხბურთელები არიან, ასე რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი გაქვს გამოსაკვლევი შეიძლება ითქვას ფეხბურთში. ამ წვიმამ ხო შეგჭამა რა, რა გადაგვიარა. მე ისმის რომ საჭიროა, მაგრამ აი ამ წვიმების გამო აი თბილისში მოსახლეობას წყალი არ აქვს, ხო? არ აქვს როგორც ვიცი საბურთალოს, თემქას, მუხიას, გლდანს, არის პრობლემები, ხო? და შევჭამა. ჩვენ თითქმის ყოველ დღე როცა ვიწყებთ გადაცემას, ეს სახელი უკვე მახსოვს ძილშიც, რომ მითხრა სიტყვა, მე ვიტყვი დელტა. აი ეს დელტა რომ გამოვიყენოთ, არ შეიძლება ქალაქში და ვესროლოთ ამ ღრუბელს და დავშალოთ? ძალიან კარგი იქნება, მით უმეტეს რომ კახეთში და მაღალმთიან რაიონებში 9, 10 და 11 ივნის ისევ სიტყვა არის მოსალოდნელი, და ძალიან კარგი იქნება, თუ ისევ დაშლიან იმ სიტყვის ღრუბლებს და გადარჩება მოსავალი. მომდევნო 3 დღის განმავლობაში აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კვლავ სიტყვა მოსალოდნელი. უახლოესი დღეების განმავლობაში საქართველოს ზოგიერთ რაიონში საღამოსა და ღამის საათებში შენარჩუნებული იქნება წვიმიანი ამინდი. 9, 10 და 11 ივნის აღმოსავლეთ საქართველოში, კახეთში და მაღალმთიან რაიონებში მოსალოდნელია სიტყვა. 10 და 11 ივნის ნავარაუდევია ქარის გაძლიერება. იმედია სიტყვა ისეთი ძლიერი არ იქნება, რომ იქ რაიმე და აკვია მაგას. ეზოში ხوار შევიდეთ, აი გიორგის ეზოში და ხوار დავიყვირო, აი მასპინძელო ხო არის? მასპინძელო. მოდი ამჯერად ასე დავუყვიროთ. მასპინძელო, რა ამბებია შენსკენ? ამბებიჯის მთავარი რედაქტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით გიორგი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მაყურებელს და ამბებიჯის მკითხველს. გიორგი, ნინო, მაინტერესებს ამჯერად ხშირად სარგებლობთ თბილისში ტაქსით? გიორგი, ნინო, გისმენთ? ტაქსი გამოვიძახოთ ეხლავე. ტაქსი გინდა გიორგი, თუ რა ვიცი? არ მაინტერესებს რამდენად ხშირად ამომხოლო მაქსიტოს, ოდესაც იძახებ. ან საერთოდ რამდენად ხშირად სარგებლობ, რა არის ძირთადი თქვა? ოდესაც ნუ მეტილად საქეიფოთ მივდივარ, მაშინ ჩემი მანქანით არ მივდივარ და ტაქსით. კი ბატონო, მოძრაობ ტაქსით. მოგწონს მომსახურება, გულისხმობ ფასებს, გულისხმობ თუნდაც იმას. ფასებს კი, მაგრამ აი ეს რაც ქალაქში ეს თემა ყველა ამაზე საუბრობს, რომ ვიღაცა მარიცი ზუსტად ის ქუჩა, კი ბატონო, ცოტას მაღიზიანებს, მაგრამ მეორეს ხრი ფიქრობ, რომ ეს ადამიანი ჩამოსული აქ ლუკმაპურის საშომნელად და აი ეგ ცოტა როგორც მამუხრუჭებს, რომ რაღაცა ეს აგრესია არ გამოხატა. თუმცა ერო ეტყვი, რომ თავისუფლების მოედანზე და წაგიყვანს სადღაც ეს საბურთალოზე ცოტა არ იყოს და ბრაზდები, კი?
Georgi, zustat am temas ganorcop, ra tanhas shoulobin, tbilisi taksistebi, am temi dau interesit, dar se vostuara sahabzebiozgan, raime regulatsiebi, mistis rom, da i tot taksistat mușaoba. Ara se vost, ara nai licenzia, gauk nebuli, opet zalian beoricelia, sakatoloși licenzia taxe, și a sabam sa timistis rom, da i tot taksistoba, ubrau tunda i hidois nișani, rom, se smankan za miama greb taxi sa agumșno nișas, da, mi se vede cu coșe gizlia, gahadovi, și am usaulis harut, ara se vost, ara nai rimot hone. Biat scot narcologiuri, șemot meba, aranairi, și să vă amintiți clientii nacleba, dar este azvolu, mi-i zgan, tundat strum, i si stuare taxist, ma calchis cu cebi. Magram, schua situația ari, se chezu taxopark epsi, holșem tho și tamu cu are companie epsi, ic mod ho nebi, taxist te bismi mart upro magalia, meca hola pertan eftat, ucoi acțiune cu radreba, se ramdea, i si rusulian, inglisuliena, taxist mavinaidan, dar e popularul e taxi, turist epsi. Da, mi-a dat gitratrom, uko ih vece, ba, momsahure bis AES Speroc, a cam de tu i racie biti ho, umete si companie bi, ahle gada od nenu koe, planșete bzerom, veci internet i sașu ale bit, komunikacija supro martiv, sta moher hebus hdis, a mi sa martebi elektronul i pormit mi dis, da, și sa va misat, disconfortis, maurus rac moko ba racias, nakle bia, a rece heba șemu sa va schoda, schoda taxu companie bi, schoda schoda pirobe tava zoben taxi steps, magalte te compania și guitres rom, quirașim hod, ati oscilaris ca da, da, uce, taxistems, rași cedis, sau da, este comunicație, sau da, hureba, rația, igulis hureba, am început hoși, holos hua, taxo companie, și am obenit rom, ziri ta dat, at procent si reben, titoul gamu za hebidan, dar ar cei tan haki, mi dis, da, taxistan, sub tam ogeba, a se rotcoat, treși și adgens, sa și olot, oțoț dat, las. Ai să-ți surati, taxi este tandem. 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 Da, da, udgenele, tu ramdeni taxiste. Sau arătă tot cum meti icneba. Ramdeni taxiste icneba, rogorgonia. Abad pe urat meti, vidre, tot meti, iată se, interom, monuțe mebi, trebuie să-l obișnu proșeit solam. Am tema de șeg, de zrat, m-am dat pro datul, e bit informația, sam bebi, gize, gaiț, not, da, ce mișem de gitema, e sari social, serios, politicuri, iar arianu. Aristoare, schide, uite, age boli pronti, taurubistis. Mogă să ne batrom politicuri, poziție, politicuri, poziționire, ba, social, uxelep și zalian, mongebiania, vina e danes, ari simsa, sa ați realuri, adamiane, biarien, cu ani, potențiuri, amun ce vrebi, prosod, politicos, evis, potențiuri, amun ce vrebi, da, amas, hoela cu ca naci nebis mierim soplo lideri, am campanie zalian zit curat, treba să acțius. Ce e dau interesit, ramdinat prioritatul iaris, sacatolos, trevandeli, heli suplebis, vinaidan țină heli supleba, am zalian zit curat, treba să acțius, da, mașini, iti trom, e greț, odă, cam prava e bleb se zahodne, adamian e psrom, le vici, tbilisis forum, ze, an Facebook, ze, activurat, ucerdne, național muzlau, მოძრაობის პოლიტიკას მხარს. დღეისათვის სურათი შეცვლილია. ნაციონალური მოძრაობა ისე ძლიერად არის წარმოდგენილი და ზოგადად ხელისუფლების მიმართ სკეპტიკურად განწყობილი ადამიანების აზრი, მაგრამ ხელისუფლებას რაც შეეხება, მათ არ ყავთ სპიკერები, ისინი ძირითადად ოფიციალურ გვერდებს მართავენ და მათი Facebook გვერდები ძალიან გავს ოფიციალურ საიტებს, რომელიც არის მეტად მშრალი. თუმცა ქართულ პოლიტიკაში არიან კონკრეტული ლიდერები, რომლებიც Dit cu ratriba sa acțiune, adamianeptan sau bar, se ghiuie helis probi, dar are chemba sa martelen ruara unișot, țina hida și elis magalici romelic, chartul iaris Facebook, se da, se vede ca ahi ca la zero, mai mas interactivul i forma misa, ce am sub kit cu Facebook, ze pasuhovs, magram trilianu bași romelic, ce credot? Trebuie să-și oșe hodot, ci tatăl mai este helisuplebis, sacina unde go azri dominati socialul selepci pro, criticul adgans mobilia de mine nebis azri, da, bat amaze, unda imu șaus, helisuplebom. Imi te rom, zalim nișnolovani, zalim lepis, mi te rom, ce ma sfârșit, da, odisea ce opoziția și har, promete ad momhibule lihar, modi se tkot, promete amomceul, amomceul legindac.
ყავდეს და უფრო აგრესიული ხარ. აი მე როდესაც გადადიხარ უკვე მთავრობაში, უნდა მოგწონდეს და უშოთ იგივე დამოკიდებულება როგორც შენ ქონდა, ხო? მაშინ მთავრობისადმი და მოხვედი ხელისუფლებაში. ამიტომ ამაში მე მგონი ცუდი არ არის. მithumetes როდესაც სიცი რომ რაღაცებს სწორედ აკეთებ. როდესაც მე უკმაყოფილო ვარ რაღაცის, უნდა მომისმინო, აბა როგორ, იმიტომ მოხვედი შენ თავრობაში რომ მომისმინო. მე ასე მგონია. ზუსტად იმიტომ რომ მოусმინონ, ამიტომაც უნდა იყოს მათი Facebook გვერდები ძალიან აქტიური, ძალიან ადამიანური. მარტო ის კი არა, რა განცხადება გავცელა საწავიდან ასე. უბრალოდ უხამსობა არ მომწონს მე ერთადერთი, აი მიმართვაში, იმიტომ რომ ჩვენ მაინც მე მაინც გონია რომ კავკასიელები ვარ ჩვენ და უბრალოდ ისე ვთქვათ, აი ხელის გაკურაზეც კი ერთმანეთთან შეიძლება კამათი მოგივიდეს, არათო სიტყვაზე და ამ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მე ესე მგონია. შეიძლება ადამიანი რაღაცა ძალიან კაფიო, ძალიან წარე თქვა და აი გინდოდეს, მაგრამ რომ დაფიქრდე და გაანალიზო, ის შეიძლება ისე დაალაგო და ისე მიაწოდო ადამიანს, რომ ეს არ იმოქმედო მის პიროვნულ ღირსებაზე, რაც ბევრ ქართველში მე მგონი ეს არის, მის პოლიტიკოსია, მაგრამ იქ რაღაცა არის ბექგრაუნდი, ჩვეულებრივი რა, რეფლექსური და აი ეს ძალიან, არ ვიცი, ძალიან გამიგზელდა სიტყვა, მაგრამ ამაზე უნდა უბრალოდ გაითვალისწინო, პოლიტიკა არის მასებთან ურთიერთობის ხელოვნება ერთგვარი, შესაბამისად ადამიანების ემოციებზე აპელირება ძალიან მომგებიანი მეთოდია, ამიტომაც ხშირ შემთხვევაში სწორედ ემოციური დამოკიდებულება, ემოციური რაც შენ შესაძლოა არ მოგწონს, მაგრამ ეს უფრო კარგად მუშაობს და ნინოს აზრს გამოეხმაურები და დავით ანხმები და ჩვენ სტატიაში ნახავთ ასევე სოციალური მედიის ექსპერტის მოსაზრებას, ზუსტად იმას ამბობს, რომ ენა რომ რაც ისაუბრობ სოციალურ ქსელში უნდა განსხვავდებოდეს ოფიციალურ საუბრისგან. ანუ ერთი არის, როდესაც შენ სატელევიზიო კომენტარს აკეთებ, მაგრამ მეორეა, როდესაც პოლიტიკოსმა იცი, როგორ ისაუბრო ადამიანებს ინტერნეტში. თავად თუ არის, ამისთვის არსებობენ სპეციალისტები და მათთან მუშაობით შესაძლოა. ნუ ე გოგო მომისმინე, არ უნდა უთხრა, ხო? აი მე მაგ მიმართვაზეა მომ. არა, შეგვიძლია შეგვიძლია მიმართო, რომ აი მე ეს და ეს შენი არ მომწონს და იქნებ მიხედო, მაგრამ ერთი მომისმინე და გამოიხედა, აი რაღაცებს ისეთ რაღაცებს კითხულობ, რაც მესმის რომ კარგია ესე საუბრობ, შეიძლება ერთმანეთში, მაგრამ რაღაცა ხო კიდე არის რაღაცა სიტყვებიც, რაც ერთმანეთს მიმართავენ ქსელში და ჩემთვის მოდი ესე ვთქვა, აი უხეშად ვთქვა, არ მოსულა ეგრე საუბარი, იმიტომ რომ რაღაცა ზღვარი ხო არსებობს. ზღვარი არსებობს, მაგრამ თუ ადამიანურს დაუბრუნდებით, იგივე პირველი ლედი, რომელიც ისე კი არ აქვეყნებს თავისი შვილის ფოტოს და უშოთ რომ ჩემი პირველი ვაჟის ფოტო, ასე კი არა, ჩემი საოცარი ყვავილი, როცა ასე ეძახით, აი ზუსტად ამაზეა საუბარი, თორე განაიცო რაღაცა ფამილიარობაში გადავიდეს ეს ყველაფერი. აი მე პოლემიკას მაინც უნდა აღინიშნოს, რომ პირველი ლედი სწორედ და საქართველოს პრეზიდენტის არიან ის პერსონები, რომლებიც ძალიან კარგად პოზიციონირდებიან სოციალურ ქსელში და მათ მიმართ ძალიან ბევრი დადებითი გამოხმაურება, თუნდაც იგივე შვილის ფოტოებთან დაკავშირებით და ძალიან იშვიათად თუ შეხვდებით სკეპტიკურ მოსაზრებებს მათთან მიმართებაში. და კიდევ ერთი თემა, საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციამ გამოაქვეყნა ის 10 ადგილი, რომელშიც რეკომენდაციას უწევს საქართველოსში და დედაქალაქში ჩამოსულ ტურისტებს, თუ რისი ნახვა არის აუცილებელი ჩვენს დედაქალაქში. მოდი მაინტერესებს, თქვენ როცა ჩამოგდით სტუმარი უცხოეთიდან, თქვენ რას ურჩევთ რომ ნახოს თბილისში მან? მე ტრადიციული ვარ და ძალიან მიყვარს რუსთაველი და რუსთაველზე გავლა ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მაგით იწყება. მე როგორც რუსთაველი ცენტრალური უბნები ძველი თბილისი, რამდენიმე ახალი რაღაცა ხიბლი არის ეს. თავადაც ხედავთ რომ არჩევანი თბილისის მოცულობიდან გამომდინარე არც ისე დიდია. ბუნებრივი ამაში შედის ძველი თბილისი და რეკომენდაციაში აღნიშნულია ძირითადი ღირსშესანიშნაობები ჩვენი ქალაქის სწორედ აქ იყრისთავს. შემდეგ მოდის უკვე ნარიყალა, ასევე რუსთაველის გამზირი და თავისუფლების მოედანი, რომელიც შენ ახსენე გიორგი. რა თქმა უნდა ფუნიკულიორი აუცილებლად უნდა ვარნახოთ, იმიტომ რომ ზევიდან ყველაფერი ცოტა სხვანაირად ჩანს, განსაკუთრებით ღამით. შრალი ხიდი შევიდა ამ რეკომენდაციაში, ვინაიდან იქ ტურისტებს მათთვის საინტერესო ბევრი პატარა გასაგებია, გიორგი, გაგვიგრძელდა სიტყვა, როგორც იტყვია, მაპატი უნდა შეგაწვეტინო და რეკლამაზე უნდა გავიდეთ. სანამ რეკლამაზე გავალ, მე გიტყვი, წვერს დიდი ხანია ატარებ გიორგი. სოცოდა ხანში შევიმოკლე. მე დიდი ხანია. წარმოიდგინე რომ გაიპარსო როგორი დარჩები, ხო არის ლამბერ სექსუალური, როგორი დარჩები, მარტო სექსუალური, ხო? სექსუალური. მაგითკენ ხوار წავიდეთ მეთქი და მანამდე რეკლამაზე გავიდეთ. გაპარსულები შემოვიდეთ. ჩვენ რეკლამაზე გავა. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. აი ჩვენ დაგიბრუნდით მე და ნინო ახალაძე, ჯერ წვერით ვარ, როგორც გავიგე მაყურებელს დაურეკავს და უთქავს ხო არ გაიპარსავდაო, რაც უფრო მეტი ზარი შემოვა ამ თემასთან დაკავშირებით, იქნებ გადავწყვიტო და აი გავიპარსო წვერი და მანამდე აი ესე ჩემი ერთი არა ამას.
Arak, Arak. Didubis Panteoni იხურება. Didubis Panteoni ოფიციალურად დაიხურება. Ამის შესახებ ჟურნალისტებს თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ გიორგი ალიბეგაშვილმა განუცხადა. გიორგი ალიბეგაშვილის თქმით, აღარც არის პრინციპში ადგილი დარჩენილი ამ ადგილას, რომ ვინმე კიდევ დაიკრძალოს და 2-3 თვეა უკვე მიმდინარეობს ამ თემაზე ძალიან აქტიური განხილვა, სად შეიძლება რომ გადავიდეს ასე ვთქვათ ეს პანთეონი და რამდენიმე ვერსია არსებობდა სად შეიძლება რომ მომავალში ეს ფუნქცია განხორციელდეს და რუსთაველის მონუმენტი იყო ერთ-ერთი ვარიანტად, რომელიც ლოდკინის სასახლეში მდებარეობს, ასევე ზურაბ წერეთლის მიერ აგებული მეფეთა მონუმენტი, რომელიც თბილისის ზღვაზეა, თუმცა კომისიამ ძალიან ხანგრძლივი და ძალიან ესეთი მრავალ მიმართულებიანი განხილვის შემდეგ ბოლოს გადაწყვიტა რომ ეს იყოს ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრის შემოგარენზე, ივერის ღვთისმშობლის ტაძარი ჯერ კიდევ მშენებლობის პროცესშია და სხვათა შორის არაჩვეულებრივი იდეა მე ძალიან კარგი იდეაც არის და პატრიარქის კურთხევაც არის და სხვათა შორის ისინი ფიქრობენ რომ არამხოლოდ ისტორიული არამხოლოდ დასაკრძალი ადგილის ფუნქცია ქონდეს შემდგომში უკვე პანთეონს არამედ ისტორიული ადგილის ფუნქციას და ამაზე მუშაობენ ძალიან აქტიურად ასე რომ ნახოთ რა გამოვა რამდენ ხანში გაიხსნება ახალი პანთეონი უკვე ახალ ადგილას. კარგი, ნინო, მოდი ესეც კითხვას დაგისვა. ცხელი ზაფხული მოდის, ხო? მოვიდა პრინციპში. მოვიდა უკვე ხა მეგობრებთან ერთად რაზე საუბრობთ? სად დაისვენებ? რომელ ქვეყანაში? მე გიჩვენდი შე რომ იტალიაში წახვიდე, რატო იცი? შენ ეს იცოდი იტალიის მიმართ, ჩემი დამოკიდებულება? მაგრამ შენ რადგანაც ნინო ქვია. ე, ნინო, როგორ ქვია? ნინათი წავადგენთ თავს. ხო, ანუ მის მამაკაცებს ქვიათ, მაგრამ როგორ გაუკვირდებათ შენი იქ ჩასვლა? გაუკვირდებათ ნამდვილად, მაგრამ ერთი სული მაქვს, როდის გავაკვირებ ამით, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება მე მგონი იტალიაში წასვლაზე ვოცრებობ. თუმცა როგორ მიდიხარ ხოლმე? აი, როგორ? როგორ მივდივარ ხოლმე ჯერ არ წავსულა, მაგრამ ზოგადად დასასვენებლად, ისევ და ისევ როგორც გიორგი გიორგაშვილმა ერთ-ერთ წინა გადაცემაში თქვა, ძალიან პრაქტიკული და ძალიან გამოსაყენებელი რეკლამა, ისევ ახლობლების მიერ რჩევა არის, ასე რომ ზუსტად სხვების გამოცდილების მიხედვით სად მოეწონათ, ვისთან იყო კარგი, რა ადგილას ჯობდა, აი ამის მიხედვით მივდივარ ხოლმე. ანუ არ ვუკვეთავ. კარგი, საქართველოში booking.com-ის ოფისი გაიხსნება. სასტუმროების ონლაინ დაჯავშნის პორტალ booking.com-ი საქართველოში შემოდის. თბილისში მისი რეგიონალური ოფისი 2015 წლის ბოლომდე გაიხსნება. კომპანიას ამ ეტაპზე ვაკანსიები აქვს გამოცხადებული. აი ეს არის ყველაზე საინტერესო. და თბილისში სასტუმროების კოორდინატორისა და ფინანსურ მენეჯერს ეძებს. ანუ ეს ნიშნავს რომ ქართველი ადამიანები დასაქმდებიან ამ საერთაშორისო საიტის ფარგლებში, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან ფართო მასშტაბიანია. 1996 წლიდან არსებობს ეს booking.com-ი და 740,000-ზე მეტი სახეობის მომსახურება აქვს. რაც ძალიან შთამბეჭდავი რიცხვია ნამდვილად და ძალიან ბევრი ნომერი იჯავშნება მათი წყალობით და იმედი გვაქვს რომ საქართველოსიც ისინი მოახერხებენ და ძალიან აქტიურად ჩაერთვებიან. და კითხო, ანუ ჩვენ დაუშვათ გვინდა ხოლმე წავიდეთ საზღვარგარეთ, ხო? საქართველოში booking.com-ი მოიყვანს ძალიან ბევრ სტუმარს ჩვენთან. როგორ თქვი? ჩამოვიყვანთ ბევრ ადამიანს, სხვანაირად შევთავაზებ ჩვენ ქვეყანას. მე მგონია რომ ზუსტად იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის, ამიტომაც გადაწყვიტეს რომ მაგას არ არის რომ მე შეიძლება იყოს რომ აკაურ booking.com-ს მიმართო და წახვიდე დაუშვათ მე ავსტრალიაში, არ ვიცი, მაგრამ მე მგონია რომ ეს booking.com-ი იმუშავებს შიდა ბაზარზე, იმუშავებს სავარაუდოდ, იმიტომ რომ ისინი ამბობენ რომ ძალიან გააქტიურდაო სასტუმროს ბიზნესიო, იმიტომ როგორც ჩანს ტურისტების მიმოსვლაც გააქტიურებულია და სწორედ ამიტომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება რომ აქაც გავხსნათ ჩვენი ოფისიო. ჩვენი კი ნამდვილად კარგი ამბავია. ტურისტების თემაზე ვრჩებით და პოლონელმა ტურისტებმა მარტვილის კანიონი დაასუფთავეს. ჭონდიდის რო თქვა არჯობია? არ ვიცი შენ თუ გირჩევნია ასე ვთქვა. საქართველოს online mind არის Facebook გვერდი, რომელმაც თავისთავზე აიღო ამის ინიციირება, პოლონურად, ინგლისურად და ქართულად ფუნქციონირებს და აქვეყნებს თავ ინფორმაციას ეს საიტი და მან გადაწყვიტა რომ ხიდი საქართველოსთან ასეთი ასოციაციის მხარდაჭერით პოლონეთის ახალგაზრდა ელჩის მეთაურობით გარემოს დაცვითი აქცია გაემართა. სპეციალურად კრაკოვიდან საქართველოში ჩამოვიდა მოხალისები. ვერ გავი სირცხვილი ჩვენ. ასე გამოდის გიორგი. ისე ვერულით ჩვენს ქვეყანას, ჩვენ თვითონ ამ ბოთლებს რაღაცა ნაგავს ყურით, რომ პოლონელებმა გაიგეს ეს და ჩამოდიან და დაგვეხმარონ. და მეტიც იცი რას ამბობენ, რომ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ქართველი მოძმეებიო, მომავალში დაგვეხმარებიან. მარტო მოგიწევს დარჩენა ეთერში, წავედი მე რა. რას იზამხა რომ ავდგე და წავედი. გაგძლებ ჩეულებრივი რა. იცი რა, ვერ გეტყვი რომ არ გამიხარდება, იმიტომ რომ ძალიან კარგი ინიციატივაში ჩაებმები შენ დაუნებურად, რაშიც ბევრი როგორც ჩანს ვერ ჩება. მე მაინც დიდი იმედი მაქვს, რომ
კონკრეტულად ამ აქციაში არ ჩაება ქართველი მოსახლეობა და ზოგადად ასე არ იქცევიან და ზოგადად იღებენ ასეთ რაღაცებში მონაწილეობას. ისინი ამბობენ ეს პოლონელი ტურისტები, ვინც აქ ჩამოვიდნენ, რომ ძალიან ლამაზი ადგილიაო ისტორიული და ასეთი საერთოდ მსოფლიოში ძალიან ცოტა არისო და იქნებ რამენაირად შევძლოთ, რომ აი იმ ტურისტებისგან დარჩენილი ადგილობრივი და უცხოელი ტურისტებისგან დარჩენილი ნაგვისგან გავასუფთავოთ ეს ყველაფერიო და მომავალში თუ ჩვენი ქართველი თანამოძმეების დაგვეხმარებიანო, ალბათ ეს იქნება საფუძველი იმისი, რომ ისე კულტურული დიალოგი შედგეს ჩვენსა და მათ შორისო. ასე რომ იმედი გვაქვს, რომ მომავალში ამათას დავეხმარებით და საერთოდაც უცხოელების ჩამოსვლა არ დაგჭირდება იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ჩვენი ქვეყნის გადასარევი ადგილები ჩვენით დავალაროთ. თუმცა კარგი, როცა ადამიანი გეხმარება და მშვენიერი გაცნობის ადგილი იქნებაო, პოლონელები ამბობენ, ხო, შეიძლება ასე რომ ნუ თუ პოლონელი ტურისტების ხათრით უნდა ჩავიდეს იქ ქართველი ადამიანი, რომ დაალაგოს სიქაურობა. და აქციას მარტვილში კონდიჩი მესერ არსებული სავაჭრო ცენტრის ბუმის წარმომადგენლებიც შეუერთებიან. ეს მშვენიერი ინფორმაცია, ერთი ინფორმაცია გამოვტოვოთ, რომელიც აქ მონიშნული გვაქვს და ვიწერია, შეიძლება აგიწერია, გიორგი თუ ნინო აწერია? გიორგი აწერია. გიორგი პლუს ნინო ხო არ არის? თუ არა, არ აწერ ხოლმე, ჯერ არ აწერია. კაი, ეს მოდი არ დავამჟღავნოთ, იმიტომ რომ სასიამოვნო სიურპრიზი გველის წინ, ხო? საქართველოს შემდეგი ნიუსი. კი, კი, კი. არაერთი კარგი ნიუსია ხოლმე ჩვენს ჩამონათვალში, ძალიან სასიამოვნოა ეს და საქართველოს კადეთა ნაკრების წარმატება ევროპის თასზე. ამჯერად ამაზე უნდა ვისაუბროთ. 6 ივნის საქართველოს კადეთა ნაკრებმა პოლონეთში ევროპის თასზე წარმატებით იასპარეზა და ჩემპიონატზე 19 კაციანი შემადგენლობით წარდგა და 7 მედლის მოპოვება შეძლო. ასე რომ ძალიან კარგი ამბავია ეს ყველაფერი. 50 კილოგრამიან კატეგორიაში საქართველოს ნაკრების სამივე წევრი დაჯილდოვდა და ოქროც, ვერცხლის და ბრინჯაოც ქართველმა მოასპარეზებმა მოიპოვეს. შეგვიძლია ჩამოთვალოთ მათი სასახელო. ხო, შეიძლება გვისმენ. სახელები: გიორგი ნიაზაშვილი, ოქრო, ზურაბ კახნიაშვილი, ვერცხლი, ბრინჯაო, ვაჟა უბუნურმა. ვაჟა ბუბნური ბრინჯაო. 55 კილოგრამიან კატეგორიაში კი ვერცხლის მედლის მფლობელი გახდა ვანო ხუაშვილი, ბრინჯაოს მედალი კი თეიმურაზ ნოზაძე მოიპოვა. ასე რომ აქაც წარმატება მოიპოვა. სამეულში შევედით და შესაბამისად ძალიან წარმატებული ასპარეზობა გამოიწვია. ბრინჯაოს მედლები დაბრუნდნენ სპორტსმენები თენგიშ ჩიტაურის და ბაგრატ ნინიაშვილის. რა დაგიშავეს ამათმა, რომ არ გამოაცხადეს? აი შენ დაგიტოვე, რომ ისინი გამოგეცხადებინა. გულოცავთ ბიჭებს. გილოცავთ და კიდევ არაერთ წარმატებას გისურვებთ. ძალიან ცუდხასიაზე დავდექი. ოპე ხა მეუნებიან ყურჩი, რომ შენი ვალია რო იყო კარგხასიაზე, გაიღიმო პოზი, რა სიტყვებია, პოზიტივი რაღაცა, მე კარგხასიაზე იყავი, მე ვერ ვიქნები ხა კარგხასიაზე, ჯობია წყალი დავლენო, ვიყო ჩუმად და რატომ ხარ ასე ცუდხასიაზე? რა მოგიშხამა ხასიათი? საწვავი. საწვავი არის პირველი პრობლემა და დაძვირებულა ხუთი თეთრით, როგორც გავიგე და ეგ წერია და რა 2-დან 5 თეთრამდე გავყიდით შენ მანქანას, ვიყიდი ნახევარ მანქანას, მეტად მე მგონი ვერ გავა, გადავარ ველოსიპედზე და არ შემაწუხებს ეს თემა და მთელი საქართველოს გადავე, ვიქნები ჩინელები, ვივლით და ეს საწავა, ეს ოილ თუ რა ქვია, საწავი, საწავა, ხო? არ ვიცი, ალბათ ისევ უფრო გაზვირდება რა ხა ნაკლები მომხმარებელი ეყოლება, თუმცა ამ ეტაპზე ყველამ გააძვირა თუ როგორ არის ტენდენცია. მე მგონი აი მოდი ნახო, ლუკოილი, ხო, გაძვირდა, როგორც ხედავთ აქ კიდევინ გალფშიც გაძვირდა. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გალფშიც გაძვირებულა საწავი. ისოლშიც 3-დან 5 თეთრამდე არის მომატებული ალბათ დიფერენციაცია. ჩემ სოკარში არ უნდა მეთქვა, ჩემ სოკარშიც გაძვირებულა სუპერი 2.14. არა, ამას არ ვასხავ, პრემიუმი მაინტერესებს. არა, რეგულარი. ერთხელ მომივიდა ესეთი შეცდომა, მივედი გასამართ 10 ლარის რეგულარი მეთქი და აი ამის მერე მოდი, აი ეს კარხასიაზე არ დაგვაყენებს, მე მგონი ჩვენ. შენ ხარ მანქანით თუ არა? არა, მე არ ვარ მანქანით და სიმართლე რომ გითხრათ, ჩემზე არ მოქმედებს ეს ყველაფერი, გარდა იმისა, რომ ჩემ გარშემო ვინც არის, მაგალითად, ჩვენ გიორგი ცუთხასიაზე დგები ასეთი ცვლილებების გამო, მაგრამ პოზიტიურად შევხედოთ ამ ყველაფერსაც და დავინახოთ ის მხარე, რომ გვაიძულებენ, რომ რაღაცნაირად უფრო ჯანსაღი ცხოვრებით ვიცხოვროთ, უფრო სპორტული ცხოვრებით ვიცხოვროთ და მაგალითად, ჩუღურეთის რაიონში სპორტული ინფრასტრუქტურული მოწესრიგება მიმდინარეობს. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩუღურეთის რაიონში აიგება სტადიონი, რომელიც იქნება მაგალ ტექნოლოგიურად აღჭურვილი, როგორც კი შეიძლება საერთოდ სტადიონი დღეს იყოს აღჭურვილი თავისი კალათბურთის ფარით, თავისი ფეხბურთის მოედნით, ხელოვნური საფარით და ყველაფრით, რაც კი შეიძლება ეგ წარმოიდგინოს სპორტის მოსურნე ადამიანმა. და სხვათა შორის ერთი ცალი არ იქნება, იქნება რამდენიმე და 2016 წლამდე, 2015 წლის ბოლოს უბრალოდ უკვე 16 სტადიონი უნდა იყოს. ასე რომ ყველანი მივდივართ ჩუღურეთში, ვისაც გვინდა რომ საღამოებით ვივარჯიშოთ.
კი, მე მაგალითად წავალ, აი ამ ბოლო დროს დავდივარ ჩვენ საფხული მოდის და გამეჯობია ფეხბურთის თამაში, მაგრამ პრობლემა ერთი, რომ აი ამ ახალ სტადიონებს მე ნათურებს აზიანებენ ხოლმე და რატო ვერ გავიკრით, ხო შეიძლება ითამაშოთ არ დააზიანოთ, რომ ზაფხული მოდის და მე მიდიან ადამიანები თამაშობენ და ასე შემდეგ. კიდევ ჩუღურეთის რაიონი ძველი უბანია, ხო? კი, ასეა. და მე მგონია რომ კიდევ რაღაც პრობლემებიც არის, ხო, ბინებთან დაკავშირებით. სავარაუდოდ იქნება, იმიტომ რომ იქ ძველი შენობები ყოველთვის ზარალდება. აი, მიხედავენ, კაია ჯამთელი ცხოვრების წესი, მაგრამ მე ვიცი რომ ძველი უბანია, გამაგრება ჭირდება სახლებს, დახმარება, ეგეც ძალიან კარგი იქნება, თუ ამ ხრივათაც მიხედავენ ჩვენს მოსახლეობას ის ფაქტორები, რომელსაც ეს ამბავი ეხება. ჩვენ ყავს ვინმე ადამიანი ხაზზე, ხო თუ არა? ჯერჯერობით არ ყავს, მანამდე უნდა მოუყვეთ სიღნახთან და წნორთან დაკავშირებული ცვლილებები როგორია. 5 კილომეტრის სიგრძის ახალი გზა იქნება და 6 სოფელს, რომელიც სიღნაღის შემადგენლობაშია, ასე ვთქვა, დააკავშირებს წნორთან. ძალიან საინტერესო და კარგი ამბავია ეს, მით უფრო რომ 1985 წლიდან, ანუ წარმოგიდგენია რამდენი ხანია. გამოთავო, მათემატიკა თუ ვიცი, 1980, ეხლა არის 2025, თქვი კინაღამ, 2015 წელი, ხო? რამდენი წელი გამოდის ეს? შენ წარმოგიდგენია რამდენი გამოდის და ზუსტად ამდენი ხანია არ ყოფილა აქ არანაირი სახის რეაბილიტაცია და ახლა ერთბაშად მოხდება მთელი ეს ყველაფერი და ძალიან ბევრ ადამიანს ალბათ გაუადვილდება ყოფა თანა იმის გათვალისწინებით რომ მთელ ამ პროექტზე გამოყოფილი არის 2 მილიონ ლარზე უფრო მეტი 2 მილიონ 800000 რაღაცა აღარ დავასახელებ ბოლომდე რიცხვს და 80-ზე მეტი ადამიანი იქნება დასაქმებული რაც ასევე კარგია შვენიერ, ისე ვიცი რომ წნორში მალე წყალიც იქნება. ჩვენ ახლა ხაზზე გვყავს თოჯინების თეატრის პროექტების მენეჯერი ზვიად მებაღიშვილი, რომელიც გვესაუბრება იმ სიახლეზე, იმ ძალიან კარგ ამბავზე, რომელიც მოხდა სულ ახლა ხან. სულ აქვე ერევანში. და მოგესალმებით ბატონო ზვიად, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. რას გვეტყვით, აბა როგორ ჩაიარა საერთაშორისო ფესტივალმა და როგორი წარმატებები გქონდა ჩვენ? ფესტივალმა საკმაოდ წარმატებები ჩაიარა. მიმყოფებოდით 1 ივნისი და 9 ივნისი შეცვლით ერევანში. ეს იყო იუნესკოს ეგიდით გამართული ფესტივალი ჯინები მშვიდობისა და კულტურა შორის დიალოგისათვის. და ამ ფესტივალზე თითქმის ყველა კონტინენტიდან იყვნენ წარმომადგენლები. ჩვენმა თეატრმა აიღო გრამპრი წარმოადგინეთ გოგებაშვილის მიხედვით დადგმული სპექტაკლი იავნანამ გახსნა. შენიერ გილოცავთ. გილოცავთ ამ ძალიან დიდ წარმატებას. სულ რამდენი ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, რამე კონკრეტული ჩამონათვალი არსებობდა, რამდენ შორის გახვდით პირველები? დაახლოებით იქნებოდა ალბათ 30 დელეგაცია. საკმაოდ წარმომადგენლობითი ფესტივალი იყო. და როგორც საუკეთესო სპექტაკლი დაასახელეს ჩვენი სპექტაკლი. ადამიანებმა ვინც ნახეს ეს სპექტაკლი, ხო, იქ ჟიურის წარმომადგენლები იყვნენ, ვინც ყიტავდა ამ ყველაფერს და ამდენად ხალხმრავალი იყო ეს ჟიური? მე ვფიქრობ, რომ ჟიურის ყველა წევრი და არა მარტო ჟიურის წევრი, ფესტივალის ყველა მონაწილე ძალიან აღფრთოვანდა თვითონ სპექტაკლით, იმიტომ რომ სპექტაკლის დასრულების მერე საკმაოდ ბევრი საქმიანი შემოთავაზება წარმოვიდა, რომელსაც ალბათ იმედი მაქვს მოკლედ როში საინტერესო ერთობებს ავაგებ. აქვე მინდა აღნიშნო, რომ თვითონ უნიმას ან მეთოჯინეთა საერთაშორისო გაერთიანების გენერალური პლანი იმდენად მოიხიბლა, რომ აქტიური თანამშრომლობა შემოცავდა საფრანგეთში. ან ამჯერად უკვე მუშაობთ იმაზე, რომ კარგი გასტროლი გამოგვივიდეს პარიზში. დანარჩენებიც, ну, აი, ვიტყვი, რომ ვინმე გულგრილად დატოვა ამ სპექტაკლმა. თუმცა ფიქრობდით, რომ ენობრივი ბარიერი მაინც თავშასის, თუმცა მიუხედავად. მაგრამ ემოციური ბარიერი არ იქნებოდა, ხო? ეგ არის ყველაზე მშვენიერი მომენტი, ხო, თეატრში, კინოში, ხელოვნებაში, რომ ენა, მე მგონი, არ წვიტავს, მთავარი არ არის, არის ემოციური მუხტი მაყურებელსა და თქვენ შორის. რა თქმა უნდა, მაყურებელმა სუსტად ისევე ის მესიჯი რაც თვითონ სპექტაკლში იყო ჩადებული და მინდა გითხრათ, რომ სპექტაკლის ბოლოს დიან კატარიანა წერილი დარბაზი ის შეიძლება ითქვას, რომ დიროდა. ალბათ ჩემომონდგარი აპლოდირებდა. მესმის გილოცავთ, ნებისმიერი წარმატება ფესტივალზე ეს ნიშნავს შემდეგ ეტაპს, ხო, გასტროლებს, ხო, რა ყველაზე მნიშვნელოვანია, ანუ არ გაჩერდე, რაღაცა სადღაც გახვიდე, ჩაიტანო, ამის პერსპექტივა თუ არის?
ანუ გრან პრი ნიშნავს ძალიან კარგ რაღაცას და თუ იცით თქვენი შემდეგი გეგმები. ნათელი პერსპექტივა დაგვესახა და ვფიქრობ, რომ ამ ქართული კულტურის პოპულარიზაცია გაცილებით ადვილად მოახერხებს აი ამ ყველა მიწვევაზე დათანხმებას, რა მიწვევებით გვაქვს იგივე პერსპექტივის შემდეგ. ძალიან კარგია, იმედია ყველაზე მოახერხებთ რომ დათანხმდეთ, იმიტომ რომ რაც მაქსიმალურად მეტ შესაძლებლობას გამოიყენებთ ქართული თეატრის პოპულარიზაციისთვის, მით უკეთესი. ჩვენ როგორც ვიცით, თქვენ აიღეთ ასევე დიპლომი მსოფლიო მარში, ამის შესახებაც მოგვიყევით. ფესტივალის თარგმებში მოხდა თოჯინების მარში, ასე ვთქვა, მშვიდობისათვის ყველა დელეგაცია რამდენიმე თოჯინის მოგვიყევთ აი მარშის მონაწილე გავხდით და რაც ყველაზე მთავარია 3 ივნის მოხდა მშვიდობის ხის რომლის დარგვაშიც გვარჩდები ხუთივე კონტინენტიდან ჩატანილი მიწით მოხდა ამ ხის დარგვა და ხუთივე კონტინენტის წარმომადგენელმა მიიღო აქტიური მონაწილეობა. ჩვენს ქართული მიწა ჰქონდა აქედან წაღებული ქართული წყალი და მოკლედ იმედი გვაქვს რომ სომხური კონიაკი დაგახმედრეს, სომხური კონიაკით აღნიშნეთ ეს ყველაფერი. ეს თანამდებობი პროცესია, თავისთავად სტატია. Ну, а უნდა აღინიშნოს, რომ კომათ მოყარეობით ნამდვილად გაგვაოცეს. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ. ჩვენთან პირდაპირ ეთერში იყო ზვიად მებაღიშვილი, თოჯინების თეატრის პროექტების მენეჯერი, რომელიც თოჯინების თეატრის ძალიან დიდ წარმატებაზე გვესაუბრებოდა. სასუნხეთი მაინც კონიაკთან, ну, ასოცირდება, იმიტომ რომ კარგი კონიაკი აქვს მართლაც და ჩვენ რა გვაქვს კარგი? ღვინო, რა თქმა უნდა. და ღვინო მთავარია კარგ ქვევრში იყოს, ხო? ქვევრს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და კახეთში ქვევრის დამზადების პირველი სახელოსნო მუზეუმი და მუზეუმი გაიხსნება. სოფელ იყალთოში ქვევრის სკოლა სახელოსნოების მშენებლობა დაიწყო. ძალიან კარგია, ხო ეს? სოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ჩამოდიან სოფლიო ბანკის თანამშრომლები, ინახავთ თქვი კეიფობები და გვიხმარები, ხო? ალბათ პრინციპში აკეიფები კიდევაც ასეთ საქმეზე ჩამოვიდნენ და აბა რა იქნება კახეთჯიდან განსაკუთრებით. სამსართულიანი შენობა იქნება, თუ არ ვწდები, ხო? კი, სამსართულიანი იქნება შენობა. უძველესი თიხის ჭურჭლის გამოფენა იქნება, ბიბლიოთეკაც იქნება, ხო, ინტერნეტ კაფე. შენ როგორ წარმოგიდგენია ბიბლიოთეკა აი ამ თელ ქვევრებში და ასე გარემოში? შენ დაპირი გაგებით ნუგულის მოკრო ქვევრთან კეიფობ და მიდიხარ იმ რა ქვია ბიბლიოთეკაში. შენ როგორ წარმოგიდგენია? არც მე მგონი რომ ერთი მეორის ხელს არ უშლის, რა ჯერ უნდა განათლდე, ხო, ანუ სათხარ რომელი ქვეყნის ღვინოსვავ, მის ტრადიციას გაიცნობი, მე რე შეიძლება ეწეროს რომ ქვევრთან ახლოს არ არის ფლატ კარგი კეიფიც და გვერი, იმიტომ რომ ოხში ვარ ამაზე და შეიძლება მოგიკიდოს ძალიან და ვერც კი მიიღო ის სიამონება რაც მაგრამ ქვევრის რაღაც ძალიან გემრიელი გემოა ქვევრის ღვინოს და მითუმეტეს ამას თუ გავიხსენებთ თუ ძალიან ძალიან ბევრ ადამიანსაც ჩავითრევთ ამ საქმეში მშვენიერი იქნება. გადასარევი იქნება მითუმეტეს რომ ქვევრის ღვინის დაყენების უძველესი ტექნოლოგია არის UNESCO-ს მიერ არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობად აღიარებული და ეს ძალიან დიდ ინტერესს იწვევს უცხოელების მხრიდან საქართველოს მიმართ, იმიტომ რომ ინტერესდებიან როგორი ტექნოლოგია ეს და სხვათაშორის მას შემდეგ რაც აღიარეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის, მას შემდეგ ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა მედია საშუალებების მხრიდანაც ყველა ინტერესდებოდა როგორი ია ზუსტად ეს ტექნოლოგია და ალბათ პრინციპში მოსაზიდადაც ტურისტების ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს. ჩვენი ზუსტად ტურისტები, აი სახელოსნო სადაც ტურისტებს ექნებათ საშუალება ადგილზე თავად ისწავლონ და დაამზადონ თიხის ჭურჭელი. ეს ძალიან კარგია. ნამდვილად ძალიან კარგია. ინტერნეტ რეკლამის ევროპული ბაზარი ყოფილა გაზრდილი და გაიზარდა. ეს რას ინტერნეტ რეკლამის ევროპული ბაზარი გაიზარდა? როგორ არის? ასეთი კვლევითი ორგანიზაცია IAB Europe-ის მონაცემებით 2014 წელს ინტერნეტ რეკლამის ევროპული ბაზარი გაიზარდა 11% და არც მეტი არც ნაკლები 30 მილიარდზე უფრო მეტი თანხა შეადგინა. ეს ნიშნავს იმას, რომ ინტერნეტ რეკლამის რაოდენობა არის ძალიან გაზრდილი და ყველაფერს აკეთებს თებენ იმისთვის უკვე რეკლამის მიმწოდებლები რომ რაღაცნაირად გადავიდნენ ინტერნეტის სფეროში და უფრო ეს სფერო განავითარონ ვიდრე დაუშვათ ბეჭდური მედიის ან შეიძლება ტელემედიის სფეროც და კვლევის მიხედვით ევროპულ ბაზარზე მედია რეკლამის ზრდამ 15% შეადგინა ხოლო საძიებო რეკლამის ბაზარი 10%-ით არის გაზრდილი მოკლედ ყველა მონაცემის მიხედვით სხვადასხვა მიმართულებით გაზრდილია ინტერნეტ რეკლამის ოდენობაც მის მიმართ ინტერესიც და ასე შემდეგ რაც ათეულია დასახელებული ამ ათეულში არ ვარ ჩვენ ვერაფრით ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდ კომპანიებზე და დიდ ბაზარზე ლაპარაკი. სხვა შემთხვევაში ალბათ ვიქნებოდით, იმიტომ რომ სავარაუდოდ საქართველოსიც უნდა იყოს გაზრდილი ეს მონაცემები ინტერნეტ რეკლამის. შე როგორ გონია? აი კი
შეიძლება ეგრეც იყოს, მაგრამ მე მაინც რეკლამას ხანაერად უყურებ. მაინც როგორ უყურებ? მაინც როგორ შემოქმედების ნაწილს და მინდა რომ რაღაცნაირად რეკლამა უნდა ჩაგითრიოს და აუცილებლად თავარი ეს არის. ანუ როგორც ზოგჯერ რაღაც რეკლამას უყურებ და არ გაინტერესებს და აი ჩვენ რეკლამას როცა უყურებთ, პალიტრაზე ნახეთ რამდენი მნიშვნელოვანი ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ. კი, ასე არის. ონლაინ ვიდეო რეკლამებზე დანახარჯებით იზრდებაო და შენ როგორ შეგიძლიათ ეს ყველაფერი? ხო, ნუ რამდენით იზრდება, ხო? 13 მილიარდით თუ მილიონით? მილიარდზე ალაპარაკი, მილიონებით აღარზომავენ ესენი გლობალურ სარეკლამო ფასებს და ძალიან საინტერესოა ის, რომ ზოგადად არ არის გასაკვირი, რომ ყველა მედია საშუალება, ყველა არა, ნუ ძირითადი მედია საშუალებები, რაც არის, ბეჭდური ცდილობს, რომ ონლაინში გადავიდეს, ტელევიზიებსაც აქვთ უკვე ყველას თავიანთი ონლაინ გვერდები, ეს ნიშნავს, რომ მთელი ეს ინფორმაციული სივრცე ნელ-ნელა ინაცვლებს ონლაინ სივრცისკენ. ტელევიზიებს აჯობა, ანუ ესე შეგვიძლია ვთქვა, წამოვიდა ინტერნეტში. ტელევიზია ძალიან მალე უკვე განიცდისო თუ უკვე არ განიცდის აი ამ მთელი სივრცის ონლაინში გადასვლას და ძალიან საინტერესო მონაცემები აქვთ, რომელთა მიხედვითაც ძალიან მალე საერთოდ შეიძლება ინტერნეტ სივრცეში გადავიდეს მთელი ეს რეკლამის სფეროც, ისევე როგორც საინფორმაციო ტექნოლოგიების. აღარ იქნება ის რამხელა რეკლამა? მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თუ ტელევიზიას მოაკლდება რეკლამის რაოდენობა, იმიტომ რომ ის გადავა ონლაინში, შეიძლება ერთ დღეს ჩვენ უკვე თავისუფლად ვუყუროთ რამე ფილმს, მაგალითად ისე, რომ არ დაგვავიწყდეს რას ვუყურებდით თავიდან. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ამით ვსულდგმულობთ და ვერც იმას ვიტყვით, რომ საერთოდ უნდა გაქრეს რეკლამა ტელესივრციდან. ხაზია მაყურებელი, მართალი ვარ? არ არის ასე, მე მგონი ასე არ არის. წმინდა მამა გაბრიელის მანტია მოსალოცად ჩაიტანეს რუსეთში. მამა გაბრიელის საფლავზე ყოველთვის არის მიმოსვლა მლოცველების და მორწმუნეების, ყოველთვის მაგალითად არ იყო დიდი ხნის წინ, რომ ძალიან დიდი ამბავი იყო იქ ატახელი, ნუ იქ თავისი წარსულიც ქონდა იმ ისტორიას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მიმოსვლა არ წყდება მის საფლავზე, ძალიან დიდ წმინდანად არის ეს ნაგულისხმევი და ამიტომ გადაწყვიტეს, რომ მისი მანტია უკვე რუსეთში ჩაეტანათ მოსკოვის გავლით. მამა გაბრიელის მანტია ჩაიტანეს ნიჟნი-ნოვგოროდში და 11-12 ივნის მლოცველებს შეეძლებათ, რომ მივიდნენ და მიეახლონ ამის მანტიას და ილოცონ იქ და შეეხონ მას როგორც წმინდა ნაწილს, რა თქმა უნდა, ეს ასე იგულისხმება. შეუძლიათ ამას და მე ხა არ მინდა რომ რაღაცები მეძახონ კადრს მიღმა რუსეთმა თუ რაღაც, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაცა დათფეს ურთიერთობებში, იმიტომ რომ ჩვენი ერის ყველაზე დიდი წუხილი არის ის, რომ გავერთიანდეთ, დავიბრუნოთ ის ტერიტორიები, რომელიც ჩვენ გვინდა. იქნება ეს სასწაული დაგვეხმაროს და რაღაცნაირად დათფეს პოლიტიკოსებს შორის რაღაც ურთიერთობა და ჩვენი ეს ნატურა ოცნება ავიხდინოთ და ბოლო-ბოლო ვიყოთ ერთიანები, გაერთიანებულები და ვიცხოვროთ ესე გემრიელად სიყვარულით ერთმანეთთან და აღარ გქონდეს ეს გაუთავებელი, რომ ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენს ტერიტორიას და ბოლო-ბოლო გავერთიანდეთ, როდესაც როგორც ოდესღაც ვიყავით გაერთიანებულები. ეს არის მე მგონი, იქნება რომ საბოლოოდ ასე მოხდეს. ნაბიჯი იყოს პირველი ამ რაღაცა დათფობის რა. ეს ჩემი აზრია პირადად. კავკასიის რეგიონის კომპიუტერული გრაფიკის კვირეულის შესახებ უნდა მოგვიყვე ჩვენ ახლა გიორგი. რას გვეტყვი ამის შესახებ? 14 ივნის თბილისში ექსპო ჯორჯიეს მესამე პავილიონში კავკასიის რეგიონის კომპიუტერული გრაფიკის კვირეული. ძალიან სანახაობრივი უნდა იყოს წესით, იმიტომ რომ კომპიუტერული გრაფიკა ზუსტად ვიზუალურ ხატებზე არის მთლიანად აგებული და ძალიან საინტერესო იქნება, როგორ ჩაივლის მთელი ეს ყველაფერი, რას მოიცავს ეს სანახაობა. ეს ბავშვებსაც ძალიან დააინტერესებს. კიდე ჩამოთვალო, აი ყური კვირეულის შემდეგ თემას მიეძღვნება: რეკლამა დიზაინი, ვიდეო თამაშების წარმოება, რომელიც მოკლედ წალეკამ ვიდეო თამაშმა, მაგრამ ყველა ბავში და მოზრდილიც არა მხოლოდ ბავშვები, სხვათა შორის განათლება, ფილმ წარმოება, ანიმაცია, ფილმ წარმოებაზე აუცილებლად მივალ, ანიმაცია, ვიზუალური ეფექტები, არქიტექტურა, სამგანზომილებიანი ბეჭდვა, მშვენიერი. კი, რა თქმა უნდა და სხვა შეხება. მაგრამ როგორ დავრეგისტრირდი? აი მე მინდა ეხა ფილმ წარმოება დავუშვათ რაღაცა, ჩემი რაღაცა ვაჩვენო, ანუ რაღაცა ნოვაცია, ან პირიქით მინდა რომ მივიდე ვნახო. შესვლა როგორც ვიცი, უფასოა, მაგრამ აი ონლაინ აპლიკაცია თუ მინდა რომ მონაწილეობა მიიღო, აქ არ არის. ეს ალბათ თვითონ იმ სტენდებზე უნდა გავარკვიოთ, სადაც თვითონ ექსპო ჯორჯიაში მივაკითხავთ, სავარაუდოდ ასეც იქნება წესით. დაწრება რო თავისუფალი, ეს ზუსტად ვიცი, ანუ შემიძლია რომ მივიდე.
სულ რაღაც ერთი წუთი გჭირდება დამთავრებამდე. ალბათ იმის გამოცხადება თუ ღირს რომ ჯემ ფესტი გამართება, ანუ ძალიან ფართომასშტაბიანი ელექტრონული მუსიკის ფესტივალი გამართება საქართველოში 30 ივლისიდან 7 აგვისტოს ჩათვლით, რომელზეც ძალიან ბევრი მსურველი დაესწრება, სხვადასხვა ტიპის ბილეთები გაიყიდება იქ, ეს იქნება მულტიფასი და სინგლფასი. ხო, დიც და რა გაჭირდება, მაგრამ აი ეს ტი რაღაც წერია უყურე. პირველ რიგში ორიენტირებულია საქართველოსა და ქართულ ღირებულებებზე. როგორ შეიძლება ეს დიც აი მე წარმოვიდგენია რომ შეიძლება რომელიმე ცნობილი ქართული მელოდია რაღაცნაირად გადაიტანონ ტექნომუსიკის, კი, ტექნომუსიკის. აი ბაჩუა ვიღაცა ბიჭი რომელიც მონაწილეობს, ალბათ ის გააკეთებს ამას, მაგრამ აი დაფაიერი ძალიან მაგარი ჯგუფია და შეიძლება რომ მოусმინოთ ამ ჯგუფს. მოკლედ ძალიან საინტერესო პერიოდი გველის, როდესაც ეს ფესტივალი დაიწყება და მოგვიდროა რომ ჩვენ დავიმშვიდობთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს და ხვალამდე გემშვიდობებით. გემშვიდობიან დღეს გისურვებთ. იყავით ბედნიერები, დროებით.